და ნების საფუძველზე ჩვენ მაშინ აღვადგინეთ საქართველოს დამოუკიდებლობა და ერთიანი სახელმწიფო შევქმნით. მე მინდა უთხრა მათ, რომ ის ემოცია, რომელიც იყო 23 წლის წინ, რომ საქართველო განვითარდება როგორც დემოკრატიული, დამოუკიდებელი, თავისუფალი სახელმწიფო, ჩვენ ამ ემოციას არც ერთი წამით არ შევანელებს. ჩვენ ამ ნებას ვიცხოვროთ ერთიან მთლიან სახელმწიფოში, კიდევ ახალ ძალას შევასხავთ და არც ერთი წამით ჩვენ არ გავაჩერებთ ამ მიმართულებით მოძრაობას. დამოუკიდებლობა ის ქვაკუთხედია, რომელზეც ქვეყნის სახელმწიფოებრიობა შენდება. და ის რაც ჩვენ ერთად გავაკეთეთ 23 წლის წინ, დღეს ჯერ კიდევ მყიფეა. დღეს ჯერ კიდევ ჩვენი ტერიტორიები ოკუპირებულია. დღეს ჩვენ მოკლებული ვართ შესაძლებლობას ვიზრუნოთ ჩვენი მოქალაქეების დაცულობის, მათი უფლებათა დაცვის შესახებ, იმიტომ რომ ისინი ჯერ კიდევ არიან მართულ ხარჯებს მიღმა. მაგრამ მაშინაც და 23 წლის განმავლობაში ჩვენ ნათლად გამოვაჩინეთ ჩვენი ნება, ურყევი ნება, რომ საქართველოს სახელმწიფო იქნოს მთლიანი, სუვერენული, ძლიერი და ესეთი გაგრძელდეს საუკუნოდ. ჩვენ ეს ნება ასობით გმირის თავდადებული ბრძოლით განვამტკიცეთ. და დღეს ჩვენ დავაჯილდოვებთ ამ გმირებს. ჩვენ დავაჯილდოვებთ მათ, ვინც დაეცა ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლაში. ჩვენ დავაჯილდოვებთ აგრეთვე იმ გმირებს, ვინც გამოიჩინა თავი ISAF-ის მისიაში, ვინც გამოიჩინა თავი როგორც ქართველებმა, რომლებიც პასუხისგებელნი ვართ და პასუხისგებლობით ვეპყრობით არა მარტო საკუთარი ქვეყნის სიძლიერეს, არამედ გლობალურ მშვიდობას. დიახ, დამოუკიდებლობა ქვაკუთხედია, აუცილებელი პირობაა შემდგომი წინსვლისთვის, მაგრამ მიზანი არის კიდევ უფრო უზენაესი და მიზანი არის თავისუფლება. დამოუკიდებელი სახელმწიფოები არსებობენ, თუმცა ისინი არ არიან თავისუფალნი, მაგრამ თავისუფლება დამოუკიდებლობის გარეშე არ არსებობს. ქვეყნის თავისუფლება არის ამ ქვეყანაში მცხოვრები თითოეული მოქალაქის თავისუფლებათა ჯამი. თავისუფალია ქვეყანა, რომლის მოქალაქეებიც არიან თავისუფალნი. ეს კი ნიშნავს პოლიტიკურ, ეკონომიკურ, კულტურულ და სხვა თავისუფლებებს. ეს ნიშნავს გამოხატვის თავისუფლებას. ეს ნიშნავს სიტყვის თავისუფლებას. ეს ნიშნავს მედიის თავისუფლებას. ეს ნიშნავს შეკრების თავისუფლებას. ეს ნიშნავს რწმენის არჩევისა და მისი აღმსარებლობის თავისუფლებას. ეს ნიშნავს შრომის, ჯანსაღ გარემოში ცხოვრების უფლებას. ეს ნიშნავს უფლებას არ იყო დაჩაგრული რაიმე ნიშნით, არამედ იყო დაცული. თავისუფლება ნიჭია, ღვთისმოძებული ნიჭი, რომელიც ჩვენში არის ჩადებული. ჩვენს ბუნებაშია ჩადებული. მაგრამ ისევე როგორც ნებისმიერ ნიჭს, რომელიც ღმერთმა გვიბოძა, ამ ნიჭსაც სჭირდება დაცვა, ამ ნიჭს სჭირდება აღზრდა, ამ ნიჭს სჭირდება ჭკუით მოპყრობა და მოხმარება. თავარი ამ ნიჭში არის პასუხისგებლობა. პასუხისგებლობის გარეშე თავისუფლება განუკათხაობად გადაიქცევა. იყო თავისუფალი, ანუ იყო საკუთარი თავისუფალი, ნიშნავს განაგებდე საკუთარ ბედს, მონაწილეობდე საკუთარი ქალაქის, საკუთარი ქვეყნის ცხოვრებაში. იყო პასუხისგებლიანი მოქალაქე. პასუხისგებლობა შენი თავის, შენი ოჯახის, შენი ქალაქისა და საბოლოოდ კაცობრიობის წინაშე პასუხისგებლობას ნიშნავს. იყო თავისუფალი, ნიშნავს იცავდე არა მარტო საკუთარ, არამედ პატივსცემდე და იცავდე სხვათა უფლებებსაც. იყო თავისუფალი, ნიშნავს იყო ის, ვინც ხარ, აკეთო ის, რაც დაისახე მიზნად და რაზეც აიღე პასუხისგებლობა. ამ მიზნის სამსახური, ამ მიზნისადმი ერთგულება გვხდის ჩვენ კიდევ უფრო ძლიერს
თითოეულ ჩვენთაგანს ხდის უფრო თავისუფალს და საბოლოოდ მთელ ქვეყანას უფრო თავისუფლად გადააქცევს. ამიტომ თავისუფალი არის ჯარისკაცი, რომელმაც ქვეყნის სამსახური აიღო მიზნად და ამისათვის გმირობას ჩადის. ამიტომ თავისუფალი არის მასწავლებელი, რომელმაც გადაწყვიტა ახალი თაობის აღზრდა და ამას დაუღალავად აკეთებს. ამიტომ თავისუფალი არის ექიმი, რომლის ვალდებულებაც ავადმყოფის მორჩენა და იგი არ იშურებს ამისთვის დროსა და ენერგიას. თავისუფალია პოლიტიკოსი, რომელიც ემსახურება კეთილსინდისიერად თავის ხალხს. სწორედ პასუხისგებლობიან ადამიანთა ერთობლივი შრომა ქმნის ჩვენს უზენაეს მიზანს, თავისუფალ ქვეყანას. და დღეს ვზეიმობთ რა დამოუკიდებლობას. ამავე დროს ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობას საკუთარი თავის წინაპართა ხსოვნისა და მომავალი თაობის წინაშე, რომ ვიყოთ უფრო თავისუფალნი და შევქმნათ უფრო თავისუფალი ქვეყანა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდ დღესასწაულს, გისურვებთ ბედნიერებას, ქვეყნის წინსვლასა და თავისუფალი საქართველოს სამსახურს. მადლობთ. სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. გამარჯობა ბატონებო. ყველას გიოცოთ 26 მაისს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თარიღი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ეს არის დღე, რომელმაც 96 წლის წინ თავისუფლება მოუტანა ჩვენს ქვეყანას. დღევანდელი დღე განსაკუთრებულად მინდა მიულოცო ჩვენს წლევანდელებს. დღეს თქვენ საზეიმო დებწფიც ქვეყნისა და ხალხის წინაშე. დღეს თქვენ სამშობლო ჯარისკაცები ხდებით. დღეიდან თქვენ სამშობლო სადარაჯოზე ხალხისა და ქვეყნის სამსახურში დგებით. ერქვა საქართველოს ჯარისკაცი, ეს არის უდიდესი პატივი და უდიდესი პასუხისმგებლობა. მე მჯერა, რომ თქვენ წარმატებით შეასრულებთ ჯარისკაცის რთულ საპატიო მისიას და პირნათად მოიხდით ვალს ჩვენი სამშობლოს წინაშე. მებრძოლის სული, ღმერთისა და სამშობლოს სიყვარული, ეს არის ის, რაც ჩვენს ქართულ გენშია. ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად ჭირდება ჯარისკაცს. და მე მჯერა, რომ თითოეულ თქვენგანი სწორედ ამ სულის კვეთებით იწყებს სამხედრო სამსახურს. დღევანდელი დღე მინდა მივულოცო ჩვენ შეიარაღებულ ძალებს, ჩვენს ვეტერანებს, თითოეულ ჯარისკაცს და ოფიცერს, რომლებიც საკუთარი სიცხვის ფასად იცავენ ჩვენს სამშობლოს, ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივ ინტერესებს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს განსაკუთრებული პატივით და მოწიწებით მინდა გავიხსენო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ბრძოლასა და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში დაღუპული ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი გმირები. მე ქეთს ვიხრი მათ წინაშე. ჩემო მეგობრებო, საქართველოს მონაწილეობს საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში და ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ქვეყნების ჯარების მხარდამხარ ვიბრძვით სოფლიოში მშვიდობისთვის. ამიტომ მინდა განსაკუთრებულად მივესალმო და მივულოცო 26 მაისი საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში მონაწილე ჩვენ სამხედროებს, რომლებსაც ახლა ყველაზე საპატიო მისია აკისრიათ. ისინი საქართველოს სახელმწიფოს და ჩვენი შვილების მომავალს იცავენ უცხო მიწაზე. ჩვენი გმირი სამხედროების განსაკუთრებულ თავდებას და ბრძოლის უნარიანობას ყველა ერთხმად აღიარებს მთელ სოფლიოში. და ჩვენ ეს ძალიან გვიამაყება. წლევამდებლებო, გისურვებთ არასოდეს გაგნელებოდეთ ვაჟკაცური შემართება და სამშობლოს სიყვარული. მე მჯერა, რომ თქვენ ღირსეულად ატარებთ საქართველოს ჯარისკაცის საპატიო სახელს და ერთგულად ემსახურებით ჩვენ სამშობლოს. რასთავარია, გისურვებთ მშვიდობას. საქართველო ამაყობს თქვენით. თქვენთან ერთად ჩვენს ქვეყანას წინ დიდი მომავალი აქვს. კიდევ ერთხელ გილოცავთ
საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ღმერთი იყოს ჩვენი მებრძოლი ერის, ჩვენი დიდი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს მფარველი. საქართველოს თავდაცვის მინისტრს ბატონ ირაკლი ალასანიას. ბატონო ჯარისკაცებო, გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დღეიდან თქვენი ცხოვრება თვისობრივად იცვლება. დღეიდან თქვენ ჩვენი შვილების და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება და მშვიდობა უნდა უზრუნველყოთ. მე მინდა განსაკუთრებულად სწორედ დღევანდელ დღეს მიულოცო მათ, ვინც ფიცით ადეს ჩვენი ქვეყნის წინაშე. თქვენ იქნებით დღეიდან ქვეყნის ღირსეული დამცველები. სამშობლო, ღირსება, ერთგულება ეს არის ჩვენი შეერაღებული ძალების დევიზი. ეს არის დევიზი, რომელიც თქვენ გენეტიკურ კოდში დევს. სამშობლოს ერთგულება და მისთვის თავის შეწირვა ჩვენ სისხლში გვაქვს. 96 წლის წინ აღდგა ჩვენი სახელმწიფოს დამოუკიდებლობა. ეს დღე არის სრულიად საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული. მაგრამ არ გადავაჭარბებ თუ ვიტყვი, რომ თითეული ჩვენი სამხედრო მოსამსახურესთვის ეს არის პირადი ზეიმი, იმიტომ რომ სწორად თქვენ დგეხართ ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის სადარაჯოზე. ჩვენ გვჭირდება მშვიდობა, მაგრამ მშვიდობა რომ იყოს დაცული თქვენი თავდადების, თქვენი სულიერი სიმტკიცის და თქვენი გამბედაობის უშუალო საფუძვლის ჩაყრას საჭიროებს. კეთილი იყოს თქვენი შემობრძანება ჩვენ დიდ და მტკიცე ოჯახში, საქართველოს შეერაღებულ ძალებში. ღმერთი იყოს ჩვენი შეერაღებული ძალების და ჩვენი საქართველოს მფარველი.